არჩევნების დღესთან დაკავშირებით, თითქოს რაღაც დარღვევებთან დაკავშირებით, რომ საარჩევნო პროცესის თლიანობაში რა რაოდენობის ადამიანები აკვირდებოდნენ, ეს ჩვენმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ რომ გაიგოს. 76 საერთაშორისო ორგანიზაცია აკვირდებოდა საპარლამენტო არჩევნებს და მათ ყავდათ 1700 დამკვირვებელი. Გარდა ამისა, 111 ადგილობრივი ორგანიზაცია აკვირდებოდა არჩევნებს და ამ ადგილობრივ ორგანიზაციებს ჯამში ყავდათ 23000 დამკვირვებელი. ამას ემატება კიდევ მედია ორგანიზაციები, 199 მედია ორგანიზაცია იყო წარმოდგენილი 2800 წარმომადგენლით, რაც ნიშნავს ჯამში 27500 დამკვირვებელს. ამას ემატება კონკრეტული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. თქვენ და ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ 30000 დამკვირვებელი ყავდა დაახლოებით წარმოდგენილი იყო 30000 დამკვირვებელი, რომელიც კრიტიკულად აკვირდებოდნენ არჩევნებს, რომელიც ხელისუფლებასთან ლოიალური კი არ იყო, არამედ კრიტიკულად აკვირდებოდნენ არჩევნებს და იგივე ეს манипуляციებს თვითონ რომ იგონებენ, ამ თვით ილუზიაში რომ არიან, თვით აღქმებში რომ არიან და ამ ყველაფერს რო იგონებენ, ეს 30000 დამკვირვებელი არაფერს აკეთებდა, ხედავდა და რეაქცია არ ქონდათ თუ რაშია საქმე. ამიტომ ამას იმიტომ ამბობ, რომ იმდენად გამჭვირვალე იყო პროცესი, იმდენად წარმომადგენლობითი იყო პროცესი, რომ ვერაფერს ვერ ამბობენ და ამიტომ არიან გადასული ახლა თვითშემოქმედებაში და თვით ილუზიაში, რომ რაღაც საკითხები მოიგონონ თითქოს ხსნართან დაკავშირებით. Თუ ეს თითქოს როგორც თვითონ ამბობენ, რომ რაღაც პრობლემა იყო და ვითომ ხსნარი ეს ხსნარი არ იყო. Ამდენ 30000 დამკვირვებელიდან ნუ თუ ერთმა მაინც ვერ გადაიღო, ვერ აღბეჭდა და ვერ წარადგინა საჩივარი. ეს ხომ სრული ნონსენსია, რომ ასეთი რამ მოხდა და 30000 დამკვირვებელიდან ერთი ვიდეო მტკიცებულება არ აქვს. Აი ამასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ეს ყველაფერი გვახსოვს ასევე 2020 წლის არჩევნებზე, ხომ? საპარლამენტო საგამოძიებო